მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის მიღება არ მიღების საკითხს ევროკავშირის ელჩი კიდევ ერთხელ გამოეხმაურა და თემაზე კომენტარი გააკეთა. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით კომენტარი კიდევ ერთხელ გააკეთა საქართველოსი ევროკავშირის ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ და აღნიშნა, რომ კანონპროექტი შეუთავსებელია ევროპულ ნორმებთან, თუმცა წინ არის დისკუსიები და მოიძებნება გზა გამჭვირვალობის უზრუნველსაყოფად. ეს კანონპროექტი შეუთავსებელია ევროპულ ნორმებთან და ევროპულ ღირებულებებთან. როგორც არის ახლა, ეს შეუთავსებელია და განსაკუთრებით ამჟამინდელ კონტექსტში. ძალიან რთული იქნება ევროკომისიისთვის, რომ გააკეთოს დადებითი შეფასება ამ კანონის მიღების შემთხვევაში. მაგრამ მე მესმის, რომ ეს არის მხოლოდ წინადადება, რომ იქნება დისკუსიები, რომელიც გაგრძელდება რამდენიმე კვირა, შესაძლოა რამდენიმე თვეც კი. გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ მოიძებნება გზა გამჭვირვალობის უზრუნველსაყოფად, რაც არის აბსოლუტურად ლეგიტიმური სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების სტიგმატიზაციის, გვერდის ავლის, მარგინალიზების გარეშე, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ნებისმიერ დემოკრატიაში, მათ შორის საქართველოში, ევროკავშირის წევრობის გზაზე მიმავალ ქვეყანაში. უცხოური გავლენების გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი კვლავ განხილვის თემაა პოლიტიკურ სპექტრში. უცხოური გავლენების გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი კვლავ წვავე განხილვებისა და შეფასებების მთავარი თემაა პოლიტიკურ სპექტრში. ქართული ოცნების მიერ ინიცირებულ სადაო კანონპროექტს ორშაბათს იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე პირველი მოსმენით განიხილავენ. ხელისუფლების ოპონენტები უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ პროექტს წვავედ აკრიტიკებენ და მას რუსეთში უკვე მოქმედი კანონის ანალოგად მიიჩნევენ. სამოქალაქო სექტორზე შეტევა, ასეთია ოპოზიციონერების შეფასებები. ქართული ოცნება კი მესამე სექტორისგან მეტ გამჭვირვალობას ითხოვს. ის კანონი ევროკავშირის წევრ ქვეყნებზე აღწელდება, საქართველოს კანონი წელდება ყველაზე გარდა რუსების სინამდვილეში. იმიტომ რომ აქამდე ზღვიად ოპერირებდნენ რუსები საქართველოში და არანაირი შეზღუდვები მათთვის ქართულ ოცნებას არ დაუწესებია. ეს კანონი არის მოყვარისთვის სანქციების დაწესების მცდელობა. ხელისუფლება საერთო რუსული კანონით არც არანაირი გამჭვირვალობა, არანაირი მით უმეტეს მტრულად განწყობილი გავლენების შემცირება არ სურს. ესე რომ სურდეს, ჩვენ შევთავაზეთ და ეს დღის წესრიგში დგას ალტერნატიული პროექტების პაკეტი, რომელიც ერთის მხრივ რუსეთის ფედერაციის მტრულად განწყობილი სახელმწიფოების ინტერესების შეზღუდვას იმსახურება და მეორეს მხრივ რაღაც ძალიან მაღალ საერთო სტანდარტებს ქმნის ანგარიშვალდებულების ყველასთვის. რაც ყველა ჩვენი პარტნიორი გვეუბნება იმას, რომ ეს კანონპროექტი არ ვარგა და ეს დაბრკოლება იქნება საქართველოს ევროინტეგრაციის მიმართულებით და ამ დროს პესკოვი და რუსეთი, ანუ კრემლი აქებს ამ კანონპროექტს, მაშინ რა თქმა უნდა გქონდეს ძალიან სერიოზული ეჭვი იმის, რომ საქართველოს ხელისუფლება სამწუხაროდ არ იქცევა საქართველოს მოქალაქეების ინტერესების გათვალისწინებით. ჩვენ რა პრინციპის რეალიზების წინაშე ვდგავართ, ხა იცით? ახლა საქართველო თვითონ მიიღებს გადაწყვეტილებას თუ მიაღებს. აი ეს ერთგან საკითხი. საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის მიერ 60%-ზე დღეს უკვე მეტი ადამიანის მიერ მხარდაჭერილი ხელისუფლება შეძლებს თუ არა? ასე დგას საკითხი, რომ მან მიიღოს ის გადაწყვეტილება, რაც სწორად მიაჩნია და ისედაც სწორია, რაც არის მიღებული ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროკავშირში, საფრანგეთში რა გადაწყვეტილების მიიღება პროცესშია და მიღებულია. ამას ჩვენ ახალ დამოუკიდებლად ეს ქვეყანა და მის ხელისუფლება შეძლებს თუ ვერ შეძლებს? ეთყვიან და არ გავაკეთებთ, გვეთყვიან და არ გავაკეთებთ, თუ გვეთყვიან და მაინც გავაკეთებთ? ეს სიჯიუტეს კი არ ნიშნავს, ეს ნიშნავს პრინციპულობას. ჩვენ და შევძლოთ თანაბრად, სწორად, თანაბარსწორად უგნებათ ეს სიტყვას გამოვიყენოთ, ველაპარაკოთ ჩვენ პარტნიორებს, ვიდგეთ ორ ფეხზე მყარად და თავი არავის წავაქცევინოთ არანაირი მიმართულებიდან. შესაბამისად, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პარტნიორებსაც მოუწოდებთ და ვთხოვთ, ნუ დაგვიშლით იმას, რაც თქვენთან ან ინიცირებული, ან მოქმედებს. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოში 2023 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის განხილვები დაიწყო. დღეს ოზურგეთის საკრებულო საფინანსო საბიუჯეტო კომისიამ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის შესრულების წლიურ ანგარიშზე მისჯელა. კომისიის თავმჯდომარე მგელა ჩავლეშვილმა ყურადღება გაამახვილა 2023 წლის ბიუჯეტის პარამეტრებსა და შესრულების მაჩვენებლებზე. კომისიამ მიზანშეწონილად მიიჩნია აღნიშნული პროექტის წარდგენა ბიუროსა და საკრებულოს ხდომაზე განხილვა დამტკიცების მიზნით.
Siachle fermerebis tvis sasoplo sameurneo teknikis tanadafinansebis programa iqveba. Sasoplo sameurneo samushaobis chasatareblat sajiro teknikaze khelmisatsdomoba izrdeba. Traktorebis shesadzenat akhali sagranto programa amokmeda. Sakhamtsipo mosavlis asakheb teknikaze 30-dan 50%-is parglebshi tanadafinansebas uzrunelqobs. Sasoplo sameurneo teknikaze khelmisatsdomobis zda ert-erti mtavari prioritetia amimartulebit soplis gavitarebis saagentos ert-erti miznobrivi programa aqs kankhortsielebuli. დაახლოებით 120 მილიონ ლარამდე მეტი არის გაცემული სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის თანადაფინანსებისთვის, მათ შორის 800 ერთეულზე მეტი მოსავლის ამღები ტექნიკა არის დაფინანსებული, თუმცა ახალი ინტენსიური ბაღების გაშენებასთან და მსხმოერობაში შესვლასთან ერთად მოსავლის ამღები ტექნიკაზე მოთხოვნა კვლავ არსებობს. სამუშაო ზალის ნაკლებობას განვიცდით. სერიოზული პრობლემაა რთველის დროს ხალხის მოძიება, ვინც უსენს ვენახს მოკრებს. შესაბამისად, ასეთი ტიპის მანქანების შემოყვანა უკვე აუცილებლობას წარმოადგენს, ძალიან მნიშვნელოვანია ეს. Да, растовари ძალიან ჩქარდა ეფექტურად ხდება. მეორეს ის რომ მითი ყურძის მოკრება ღამითაც შეიძლება, ანუ ღამის პერიოდის გამოყენება შეიძლება ყურძის საკრეფად. ბევრი სოფლის მეურნეობის ქვესექტორი არის, რომელშიც უკვე შეიძლება მოსავლის აღება მოხდეს უკვე თანამედროვე ტექნიკით. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ გარკვეულწილად მოხდეს კიდევ უფრო მეტად დახვეწა ამ პროგრამების, იმიტომ რომ ხედავთ, რომ თუნდაც იგივე კაკლოვანი კულტურების 1000-ობით ჰექტარი, რომელიც დანერგემომავლის ფარგლებში გაშენდა, შედის რუმსხმოიარობაში, საჭიროა უკვე ასეთი მსგავსი ტექნიკები ამიმართულებით, რა თქმა უნდა, აღარაფერს ვამბობ მარცვლეულ კულტურებზე, რომელიც უკვე ძალიან დიდი ხანია, რომ მოსავლის აღება ხდება ტექნიკით. ბენეფიციარების განცხადების მიღება ხვალიდან დაიწყება. მაისიდან კი პროგრამა პირველად ამოქმედდება მაღალმთიანი სოფლებისთვის. ოზურგეთელი ერეკლე თავბერიძე ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში 75 კილოგრამ წონით კატეგორიაში საქართველოს ჩემპიონი გახდა. ქალაქ ხაშურში ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში 17 წლამდელთა შორის საქართველოს პირველობა დასრულდა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სპორტულ გამაჯანსაღებელ დაწესებულებათა გაერთიანებასთან არსებულმა ბერძნულ რომაულ ჭიდაობის სექციის სპორტსმენმა ერეკლე თავბერიძემ ოქროს მედალი მოიპოვა და საქართველოს ჩემპიონი გახდა. მეორე ადგილზე ალექსი ფასიაშვილი, ლუკა კილაძე და ლუკა ფიფია გავიდნენ. რაც შეეხება ბრინჯაოს მედლებს, მისი მფლობელები დავით გობრონიძე, გიორგი მჟავანაძე და ზურა სადრაძე გახდნენ. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. ფლორიდის უმაღლეს მასასამართლომ თქვა, რომ შტატში აბორტის 6 კვირის თავზე აკრძალვის გადაწყვეტილება ძალაში რჩება და რომ აღნიშნულ საკითხზე გადაწყვეტილება ფლორიდელ ამომრჩეველს მომავალ არჩევნებზე შეუძლიათ მიიღონ. ნოემბრის არჩევნებზე ამომრჩევლებს საშუალება ექნებათ შტატის კონსტიტუციაში განსაზღვრონ სურთუ არა აბორტის უფლების გაფართოება. 2022 წელს შეერთებული შტატების უზენაეს მასასამართლომ აბორტზე 50 წლიანი ფედერალური უფლება გააუქმა. უზენაეს სასამართლოში უმეტესობას კონსერვატორი მოსამართლეები წარმოადგენენ. გადაწყვეტილება საქმეზე სახელწოდებით რო ვეიდის წინააღმდეგ რესპუბლიკელი საპრეზიდენტო კანდიდატებისთვის ერთ-ერთი მთავარი საკითხი იქნება. მე ეს მოახერხე თავს მესხმიან ორივე მხრიდან. ვამაყობ, რომ ამერიკის ისტორიაში სიცოცხლის უფლებას ყველაზე მეტად ვიცავ, როგორც პრეზიდენტი. თუმცა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ აბორტი რესპუბლიკელებისთვის მომგებიანი პოლიტიკური საკითხი არ აღმოჩნდა ოჰაიოსა და კანზასში ჩატარებულ რეფერენდუმებში. რეპროდუქციული უფლებები პრეზიდენტ ჯო ბაიდენის კამპანიის ცენტრალური ნაწილია. ტრამპი ამაყობს, რომ 50 წლის მანძილზე ვერავინ ვერ შეძლო, თუმცა ისწავიდა უეიდის წინააღმდეგ. ეს მისი განცხადება, თქვენ ნახეთ ტელევიზიით. ტრამპი და მაგა რესპუბლიკელები პასუხისგებლები არიან ქაოსზე, რომელიც მოხვა ამას და ახლა ისინი ითხოვენ აბორტის აკრძალვას ყველა შტატში. ტრამპი არ უჭერს მხარს აბორტის აკრძალვას ეროვნული მასშტაბით. 8 აპრილს გამოქვეყნებულ ვიდეოში პრეზიდენტმა თქვა, რომ საკითხი ცალკეული შტატის გადასაწყვეტია. ამ საპრეზიდენტო არჩევნებზე რეპროდუქციული უფლებების საკითხს ასევე ემატება უზენაესი სასამართლოს მომავალი გადაწყვეტილება იმის შესახებ, გამკაცრდეს თუ არა შეზღუდვები წამლებზე, რომლებიც ხშირად მედიკამენტური აბორტისთვის გამოიყენება.
Scott Stern, Jani Chikwadze, Amerikis Hma. Ես գաղտա չեմ խալ թարսաբուլի բոլո ինպորվածիա, մեմ ումալ շախոդրամդեգ եմ շտովաբետ, կարգատ ձանդեմոտիտ։